უმაღლეს არჩევნო კომისიაში აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად რეგისტრაცია დღეს კიდევ ერთმა პოლიტიკურმა პარტიამ გაიარა. ახალი საქართველო უმაღლეს საბჭოში მოხვედრის შემთხვევაში ახალი ინიციატივის განხორციელებას აპირებს. ეს იყო რიგით მეათე პოლიტიკური პარტია, რომელმაც უსკოში რეგისტრაცია გაიარა. Არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და მე დარწმუნებული ვარ ჩვენ გავიმარჯვებთ ამ არჩევნებში. უმაღლეს საბჭო გახდება კიდევ უფრო ქმედითი ორგანო, აქტიური ორგანო, ძირითადად საკანონმდებლო საქმიანობით იქნება დაკავებული და ეს უმაღლეს საბჭო და გვექნება უამრავი ინიციატივა და უმაღლეს საბჭო ზოგადად გარდა პოლიტიკური ვაჭრობისა და ადგილების თუ პრივილეგიების გადანაწილებისა, რაც 4 წლის განმავლობაში ხდებოდა აჭარის უმაღლეს საბჭოში, ჩვენი მიზანი იქნება, რომ შეიძლება მეტი პროფესიონალი მოვიდეს უმაღლეს საბჭოში.